როგორ შევინარჩუნოთ ფორმა ხალისი და დადებითი ენერგეტიკა ნებისმიერ ასაკში? სწორედ ახლა გვეტყვიან ჩვენი სტუმრები, რომელთაც მივესალმები. ქალბატონ მაკა მახარაძეს. ჩემი დღეებს ხო, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა მომწონებისთვის. სახელი მაკა მახარაძე, ასევე მომღერალი თამამონაშვილი და პოზიტიური ფსიქოკონსულტანტი, პოზიტიურად აგმუხტას დილიდან ეს გახლავთ ეკატერინე ყიფიანი. ძალიან დიდი მადლობა მომწონებისთვის და მართლაც რომ თქვენი შეხვედრა კიდევ ერთხელ წუნდებით რომ ასაკი მოხდეს. 95 წლის ვარ ვიტყვი მაშინ. კარგია. მაინც ვერ დაგიჯერე. 95-ის გავხდი გუშინთი. ვიტყვი. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებ. გუშინ მეჩუმა თქო ხმას ვერ. ესეთი სიმსუბუქით ახსენებ თუნდაც. შესაძლებელია. თავიდან დავიჯერე რა თქმა უნდა. ეს კიდევ ერთხელ არ წუნდებით იმაში, თქვენთვის ასაკი ძალიან ისეთი სახუმარო თემაც კი არის, მით უმეტეს მაინც არაფერი გეტყობთ ქალბატონო მაკა, მაგრამ რა მოგიტანა თქვენ ასაკმა ციფრების გარდა? რაში იგზენით უფრო თამამად თავიან? რა დადებითი თვისებები და ბენეფიტები აქვს? დადებითი თვისება იყო ის, რომ როცა დაამთავრე ჩემი კარიერა ბალერინის, შემეძლო ყველაფრის მირთმევა. აი ეს აო და მოყვა იმას მერე ყველაფერი. ხო და ეს კი იყო თავისუფლება ნამდვილად ამ ხრივ, მაგრამ რა თქმა უნდა მონატრებაც იყო ახლა და არის და იქნება ყოველთვის, თუმცა უკვე ბავშვობიდან იცირო 40 წლის სასაკში სპეციალობა აღარ გაქვს. თქვენ ამას შეგუებული იყავით? Ну, რა თქმა უნდა, ბავშვობიდან იცი ეს, რომ 40 წლის სამ რო გახდები, უკვე ძალიან ხანდაზმული ხარ. ერთია რომ იცი და მეორეა, როცა გები ფაქტის წინაშე. ძალიან ბევრი აი ამ სწორედ ამ სფეროს ადამიანისგან მომისმენია მსოფლიო სხვადასხვა სცენაზე, მოასპარეზე, გამოცდილ ბალეტის მოცეკვავებისგან, რომ როცა ეჯახებიან უკვე ამ ფაქტს, ხო? ეს კიდევ სხვა განცდებია. თქვენ ყველაზე მეტად რა გწლებოდა? აი, იცი რა არის, არ მქონია მართლა განცდა, იმიტომ რომ მაგასაკში უკვე ტრავმებით მატულობს. ახლაც ვიმკი ამას ყველაფერს. არ მქონია ეს. მით უმეტეს ახლა 38 წლის ვიყავი, როცა დავამთავრე ცეკვა თამაში და 39 წლის ვიყავი, როცა გამიჩნდა შვილიშვილი. და არაფერი აღარ მახსოვდა მეტი. არ პრიორიტეტები შეიცვალა? შეიცვალა და აბსოლუტურად დადებითად. ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს იყო საჩუქარი ნამდვილი. ნამდვილი საჩუქარი, იმიტომ რომ არ მეგონა ხო ასეთი ბავშვებზე გიჟდები, საერთოდ ქუჩაში უჩერდები და ვეფერები ყველას და ამან მომიტანა ახალი ეტაპი. ახალი ეტაპი. შემდეგ ახალი ეტაპი მოვიდა, როდესაც 47 წლის გავხდი. საბალეტო სტუდია, ბავშვთა საბალეტო სტუდია დავაფუძნე, ასე ვთქვათ. ესეც ახალი ეტაპი. ახლა უკვე რომელი ეტაპია, ცოტა აღარ ვიცი. კარგი ეტაპია და რითი არის კარგია ეს ეტაპი? რითი? თავისუფალი ხარ. მაგალითად სამზარეულოდან. აჰა. თავისუფალი ვარ უკვე. აღარ შემიძლია. ვეღარ ვახერხებ ყველაფერ იმას, რასაც ვახერხებდი მაშინ, როცა ძალიან დაკავებული ვიყავი. მაგრამ თქვენ თავს აძლევთ ამ თავისუფლებას და თქვენ ერთს გადაწყვეტილებაზე, მოულოდნელზე, ჩემთვის პირადად მინდა ვუყურო. სტატუსზე. სტატუსზე ხო გვაქვს ეს სტატუ და რა არის გამოსახული სტატუს სტუდიაში? არ მაქვს არცერთი სტატუ. და მე მაქვს. კაცო, როგორ გადაწყვეტილოთ? და რას ეს? რამდენი ფოტო მაქვს? სიმბოლურია ხო? ასე ხელი აწეული და აა. რა დაწერა? არავითარი დატვირთო, ტატუს დატვირთო. აი, ყოველთვის გინდოდათ ქალბატონო მაკა? არა, აი როცა ძალიან მოდაში შემოვიდა, ხა მე არა ვარ ის ქალი, რომ მოდას მიზდებ და საერთოდ შორს ვარ ამისგან. და ძალიან მომინდა, მაგრამ მცხენოდა. ჩემთან ახლა ახალგაზრდა პედაგოგები ყავს ბალეტის და იმ ყველას აქვს მრავლად, მაგრამ ძალიან ელეგანტურად გოგოებს, აი ხელებზე ძალიან ლამაზად და თან მინდა, თან ცხვენოდა. თან
ძალიან მომინდა. ავდა კიდე გავიკეთე უკვე 70-ს გადაცილებული. აჰა. კარგა ერთი. სწორი გადაწყვეტილი. 3 წლის წინ ალბათ, ალბათ ხომ 3 წელი ან 2. როგორ შეხვდნენ ოჯახის წევრები თუნდაც ამ მოულოდნელ გადაწყვეტილებას? ჩვეულებრივად, ჩვეულებრივად. ახლა რა უნდა მითხრა? რაღაც ვიზამთი. ხო, საზოგადოების აზრი რა თქმა უნდა ყოველთვის მაინც მოქმედა ჩვენზე. და აი ყავს სტუმრად ადამიანს პირიქით მოხდნენ 16 წლის ასაკში მას ჰქონდა წარმოდგენილი რომ გახდებოდა მოდელი, თუმცა ცხოვრებისეული ეტაპი სხვანაირად განვითარდა. ახლა კი პარიზის მოდის კვირულზე, აი თინათინ მაღალშვილის ჩვენება გახსნა ეკატერინა ყიფიანმა, ხო? ანუ ეს დღეს გადადგა პოდიუმზე, ასე თქვათ, ნაბიჯები. ეკა რა მოგიტანა? შენ ახლა ხდები 50 წელს, მაგრამ კონკრეტულად აი როგორ იპოვე შენ ეს ძალა შენში და რას ეტყვი სხვებს როგორც სპეციალისტი? მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ესეთი გულთბილი მასპინძლობისთვის. გყავს არაჩვეულებრივი სტუმრები და ჩემთვის ბედნიერება თქვენთან ერთად ვიმყოფებოდე. ძალიან საინტერესოა ზოგადად ცხოვრება და ეს ჩვენი გამოცდილებები და გაკვეთილები ფაქტიურად გვიქმნის იმ სიბრძნეს, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. და არა მარტო გამოვიყენოთ, მე ვფიქრობ, ეს გამოცდილებები უნდა გაუზიაროთ ჩვენს გარშემოყოფებს, რათა მათ მეტი თავდაჯერებულობა შევძინოთ და უთხრათ, რომ ასაკი არის მხოლოდ ციფრები. და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შინაგან განწყობას. მე რა თქმა უნდა, ესე ცალსახად არ მიოცნებია რომ ყოფილიყავი მოდელი, თუმცა მქონდა შემოთავაზება 16 წლის ასაკში, მაშინ უკვე ოჯახი მყავდა და ეთყობა რაღაც რწმუნებულებად მაინც დარჩა ჩემს გონიერებაში, ესე ვთქვათ. და როცა ეხლა გაჩნდა ამის შანსი, ძალიან ბევრი დარწმუნებული ვარ, უარსიტყობდა ამ შემოთავაზებაზე. აი, იმდენად დიდი სიხარულით და სიყვარულით მივიღე ეს შემოთავაზება, ზოგადად მაქვს საოცარი მიმღებლობა აბსოლუტურად ყველაფრის მიმართ და ფიქრობ, რომ ნებისმიერი დღე, აი ნებისმიერი გამოწვევა ეს ახალი შესაძლებლობა იმისთვის, რომ გადავდგათ ახალი ნაბიჯები და საოცრად ბედნიერი დავბრუნდი პარიზიდან, მინდა გითხრათ, აი სავსე დიდი ბედნიერებით, იქაური გამოხმაურებით, დამოკიდებულებით და მინდა უთხრა ნებისმიერ ქალბატონს, რომ ალბათ დამეთანხმება ქალბატონი მაკა, ეხლა როგორი ესეთი თბილი წარდგენა გააკეთა თავისი სტატუსი, ხო არა აქვს მნიშვნელობა, რაც ჩვენ, რაც გვანიჭოს ბედნიერებას, ის უნდა ვაკეთოთ. ეს არის უმნიშვნელოვანესი, მივყვეთ ჩვენს ფიქრებს და უსმინოთ საკუთარ თავს, გარდა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია თეორიულად ვეზიაროთ, გავეცნოთ, ხო, თეორიულად სხვადასხვა მასალას, ან კვლევებს, თუნდაც ყველაზე მნიშვნელოვანია ვიზრუნოთ საკუთარ თავზე, ჯანმრთელობაზე და უკვე შუახნის ასაკში ჩვენ, ესე ვთქვათ, ცხოვრების ექსპერტები ვხდებით და გვეძლევა შესაძლებლობა, რომ უკვე არა მარტო საკუთარ თავს დაвихმაროთ, ასევე გარშემო მყოფებსაც. მინდა რომ თამუნამოს გაგვიზიაროს სტილები, იმიტომ რომ სილამაზე და ჯანმრთელობა ეს ორი მცნება რამდენად შერწყმულია შენთვის და შენ რას აკეთებ ამისთვის? ვიცი რომ შენი რიტუალები გაქვს და განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობ დღის რეჟიმს. მოგესალმებით, მართლაც არაჩვეულებრივი სტუმრები. დავეთანხმები ეკატერინეს თითქმის ყველაფერში. ცით ადამიანმა აი ეს გზები, როდესაც მიდიხარ შენი ცხოვრების გზის ეტაპები, ყველა ეტაპი რაღაცა დადებით გაძლევს, რაღაცა უარყოფით და ადამიანები იმისთვის ვართ და გონება იმისთვის გვაქვს ცხოვრობთ დღევანდელობაში, რომ მივიღოთ ეს დადებითი, ანუ გავარჩიოთ ცუდი და კარგი ჩვენთვის, ის სუდი და კარგი. შეიძლება ჩემთვის კარგი, სხვისთვის სუდი იყოს. ამიტომ აი როდესაც ამ ვარჩევთ ადამიანები, ამას უფრო გვიადვილდება ცხოვრების ეტაპების მიმღებლობა. და რაც შეეხება, ну ზრუნვას მე ძალიან მიყვარს, ზრუნვა ჩემს ხეულზე, ჩემს სულზე. ვერ გავყოფ ვერც ერთს ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ორი შესისხორცებული მიმართულება. ძალიან მიყვარს დილის რიტუალები, იმიტომ რომ დილა არის ვიწყებს ცხოვრებას, ხო?
دیلو چه امتحان زالیان استی زال میبرم لوبیت ویرب ساعت سرت دیلاس سعیمو سیم دنات نورم گید خرط وقتا داد ارتولی ویق ابری تو داد ارتولی ویم خالدم خالد چه می پروفسیونالوری نتوان سازیسید دا غامی سه تار پسر وقت ابریتوالی بیست هال سازیسید دام دم دیلیت می زالیم به وقتا سه وقت پاسه وقت چه می سیلامازیست ویس جامتلو بیستویس شی نخست نرو که فرشیت کارگیدت صوتی اس خبرم خالد ساکوبس خو البته فتونت گاره ماست خو بیبری ادم یه نزدم میسمنیم خالد دست رو لازکشی که به دست دوارید که از فتونت این مدام یه نبزرم ولی آرز تو ایسه داده بیتت محمد بن ماتسه اندم راندرت فرو تمام میبیخت بیت اسکشیدا فتونت از اول تو آریست خماسی مدام یه نبزرم ولی آرز تو ایسه کارگیدت محمد بن چه میگوید میار ما که پریبلم است. ولی استن چیزی سخت بودی ور. ایشی ات اتروی گذاشت. آریتی. چه میشود؟ اتی تای پروفسی از خلوانی آدمیانی مداقی تنخور. تای تیک میسکول. چون ویرواک ات اتیم از اون موار خود وین میم. اما چون خالق تنگوک سرتی ارتباده. چون اون دامی ویگوت سودیت دک آرگی چیست تبری رو کنه بیشتری. از بالاسی دادیست. دانسه شنی البته که اتنو بیاری. تو ابرو در میگوت از سودیسید خواهیس کمده با. توی آدمیانی بیار میگوت از زالینگا گویش ارتباد. خو خلوان خالص. چون خالص ویرت تیک میس. دامیت اون بارترم رگور گید خدای او پرومت ات همچیوره بیدا او پرومت ات داردیانه بیدا نورات کنم داد سیخارولیز به ریگواکس مگر او پرومت ات چه ویکسنم تام کلا پسیم تو رو مراول نایری آدمیانی دک ولی اون دامیت خو؟ اسی شه خب اسمن است مگر اخلاقار همچی و خو به اورجر مگوسمنی اسپتیالیست ابیسگان روم خدای برگذا بر می داره او خشید گام می و توندز گابیود رو. چونی گاره موسی اگه را آریست تو اره اسکافشی شیا سکتند در هد ام خود با اسرم چون سکورتیش چی را تاگر دبیان سیاد میدید تیخ تامون است او ایتن خمه بی رگرد سستی هایت ستا ایستی او خشی میدگوم تیت کس خو گا پیل دراز را چه خبا به او پروس اره تسو پیکروف دا اودگه بیام سکت سپیر داتمه رو چشن مدویوت ویتار دبیت این میدی خار خود شنی غیر بوله با تا سیستم سخواریست دا میوری آدمیاز هر این درسه رو یارو سیگی بکس از خویس بونه بریوت خدای با ایس پروتسسی دا شه سبم سد چند ایسد گاره موسوس ایرچو او پرسارت آر ایرچو خدای با ایسد گاره موسوسی سد چند فیس مکسیمالورت کمپورتولیا ای کپنا خو ایس شیخ با سامسا خورس رد کن دو جاخی سورپس ویر ویرچو تخو مگرام اکت فکرو پروب ایرادی سازغوره بیس داد سو زلیان نشنلوانیا روم با تیس کمپورتی رد کمال دا بونه بریویا دا اسو زلیان دید گاموت ستیل بس گزین ساسا ایش هست با میشه تا امکانات دیل ببتن ارتد چون اوپرو دبالانس بوده چه گویدلیا کنده سرتی ارتد بیادمیانه بتن تا چون نیپیرادی سیورت سد سازور بیگس قطعیست داد سولی. نه اول مستعد میشه سعی کرد سر بیت رو. فوند تا خالی سک میست آواز هات قربت. او که کاموت دیلی کالبی رازگیر چه و نانورا رازه گاوا که تو تاکت سنتی هم شد خواهی ریتی دکا. خالی سنتی. ایست اتصال خورده اسپرت بیفته بیت شو اخنیس هست اکشی داد که از آرمویت میاد چونیم شغل بیست تاو با شاید لبایت کاس رو سیبری هست اکسات که یه زختنه ن سمت خارو تا گاهی گیت حال باد بیوریس گندرو راه دروس خالی پروفسیا در راه دروس تیکوا داشته شم دکو. مگر میپیکر فرق کدایت. یا دکه خالقش داد سابد نیرو تانو چه ساکونه شی از دختری از دختری تقلید کدایت یا سیبری ساکما دتوقی طول بوده اش شوخ نیست پریودی او که ایسه وقت تیت کو سیبری دسته قیست اخلاق کس هم از دخ خود متی دانو تخمط لامده کدایت یا سیبری ساز شه سبم ساز چون واقص از دختری از دختری رات کم اون ده تابد اوم مگر چه اول برود که همای قرب تهره گفت او پل با پتخین آوت دار جر تالیان شور ساد کنگان سیبر ریدم میده تی تو کالبد آسود خیره از خویل پریاری چونی ارتزونه بله بی چونی گانس خوبه مسیر تو تارم جلو رو وار اورم زد خرده لش شینه گانه تایرو گرس از ده خود تیتلس از ده تیتلس آدمی از او خاری استی ساز خلی او قرص سپا او قرص بونه با وار جیشی سوری که با دلی تی غیب سپید نیاری چای سنت کاف سیقوار است آموزی سنت کاف مادلیاره با سعی استی گانس خوبی تو ارگو مادلیاره
ალბათ მაშინ მოდის გეთანხმებით. ამიტომ ეს ყოველთვის მობილიზებულები ვიყოთ, რომ გვინდა თუ არ გვინდა, უნდა გვინდოდეს სიცოცხლე და მივიღოთ სიცოცხლისგან ეს ფლუიდები, ლამაზი და მშვენიერი. გამამრავლოთ. ხარ ფიქრები და კი ფიქრები. ფიქრები. როგორ გიყვარს. თუნდაც ალბათ აი ამ ფიქრს ნამდვილად ძალიან დიდი გავლენა აქვს. თავი უნდა ბევრჯერ ახსენა მადლიერების გრძნობა. თუნდაც სამყარო სადმე. რამდენს მნიშვნელოვანია თუ ყველაზე მეტად ხალხთანო მაგა ისე თქვენთან მაგა. რას უმადლით ამ სამყაროს? რას თვლით რომ ნებისმიერ ასაკში რა გაჩუქათ? ნებისმიერ ასაკში ცხოვრება მშვენიერი. გააჩნია როგორ ხარ განწყობილი, ხო? ზოგი ძალიან უარყოფითად აღიქვამს ამას ყველაფერს, რომ დავბედი, აღარ შემიძლია, მეც აღარ შემიძლია, მაგრამ შემიძლია. თავდაპირველად მე არ შემიძლია, არა ვნიშნო, ბატონი ივიკო მახარაძე, რომელიც რამდენჯერ მინდა ყოფილიყო ჩვენთან ერთად და მოკლედ ვერცერთხელ ვემოხერხდა. მე და ბატონი ივიკო მახარაძე ვართ კოლეგები. აა გახლავთ ჩემი უფროსი მეგობარი და ვართ ასევე საჩოგბურთო წყვილი, სხვადასხვა მედია ტურნირზე ან ისე. რამდენჯერაც ვცადე, რომ არ შემტყობოდა დაღლა, როცა ბატონი ვიკოსთან ერთად მივდივარ ხოლმე ან სავარჯიშოთან ჩოგბურთი სათამაშოდ, ხვდები, რომ ჩემზე ბევრად ახალგაზრდა. და აქ ხვდები, რომ არანაირი მნიშვნელობა ციფრებს უბრალოდ არ აქვს, იმიტომ რომ ვერცერთხელ ვერ შევძელი ბოლომდე მიმეყვანა დაწყებული ვარჯიში. როცა ბატონი ივიკო დგას ხოლმე და მეუბნება მეროდის აღვიდგენს უკვას და დაუბრუნდები მე ისე. ბატონი ივიკო, ნუ ჩემზე უმცროსი არის თავისთავად. სამაგალი თუ ამხრივ. აი პირდაპირ მე თვითონ გაოგნებული ვარ, რომ შეუძლია, ახლა პატარა არც ის არის. მე ჩემზე უმცროსი კი ამა და პატარა არ არის. ხო და ძალიან ის არის, აი ამ მიმართულებით ძალიან მოტივირებული და სულ ვარჯიშობს, სულ. თქვენ ხალხთანო მაკა. მე არა. თქვენ არა. მიუხედავად იმისა, რომ სამწუხაროდ და სამარცხვინოდ არა. ებათ თქვენ საკუთარი თავის სიყვარული ალბათ დაგეთანხმებით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ნებისმიერ ასაკში და ის, რომ ვიგრძნოთ თავი კომფორტულად, ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ ფორმაში, ნებისმიერი ვიზუალით. თუმცა შევაჯამოთ ძალიან მოკლედ მთავარი სირთულე, რომელიც ასაკის მატებას თან ახლავს და როგორ უნდა გადავლახოთ ეს სირთულე. ძალიან მოკლედ შევაჯამოთ და დავასრულოთ. აი, ყველაზე მთავარი სირთული არის ის პროგრამები, რომელიც ჩვენ გადმოგვეცა მემკვიდრეობით და ადამიანებს ჯერათ, რომ აი უკვე შუახნის ასაკიდან თითქოს იწყება სიბერე. თუ კი გადავხედავთ ამ პროგრამებს და უარყოფთ, ესე ვთქვათ, ჩვენ გადავწყვეტთ, რომ სიბერე არ იწყება შუახნის ასაკში და ძალიან შორს არის ჩვენგან და თვითონ ჩვენი ვერწმუნებულებებით მოგვინდება, რომ ყოველ დღე იყოს საინტერესო, შესაბამისად ახალგაზრდები ვიქნები. იმიტომ რომ მინიმუმ 100 წელს ვარაუდობთ. ამიტომ აღმავალი ხანი იწყება და კი ბატონო, ვიდრე თამამი შეგვისრულებთ. ძლიერი სიყვარული სიცოცხლისადმი. კი ბატონო. და ეს სიყვარული არის სრულიად მოცული მადლიერებაში, ხო? თუ არ გიყვარს მადლიერიც არ ხარ. ამიტომ მე მიყვარს სიცოცხლე და მადლიერი ვარ სამყაროს. გეტყობათ ყველაფერს. სიმღერას მანამდე გეტყვით, რომ აპრილი არის წიგნის ჩუქების თვე, ჩვენ გვერდდებით ამ კამპანიას 10 წიგნი და გადმოგვცემთ საჩუქრა სიმბოლურად.